მისცა მეგობრებო. ეს არის მესამე ჩვენი ვიდეო ვლოგმასის. იმედია თქვენი დილა კარგად იწყება, ნუ კარგად დაიწყოთ, რადგან საღამოს დავდებ ამ ვიდეოს. მე ისე უცათა ვარ, ამიტომ წამალი თან წავიღე, უკვე დავლია ერთი ცალიც. იმედია კარგად ვიქნები დღის განმავლობაში, ჩაი დავლიე ლიმნით და თაფლით. ამიტომ ასე. Let's go. ერთი დღე ჩვენთან ერთად იქნება და რამე პილიქით გამოვიდე სამსახურში რომ წავალ. ნახოთ როგორი იქნება, თუ არ დაბრუნდები სახლში. ჩვენ მორცეს უკვე. დაი ნახეთ, აქაც მორცეს. და მეჩვენებინა ჩემი თავი. სამსახურში ვარ ახლა. როგორც ხედავთ, აი გრიპი მაქვს, შინელი, ცრემლი ჩამომდის. ჩაი და ჩემი გამათბობელი. აი ამით ვზივარ ეგ ბიუროსთან. აი ეგ არის კარგი, რომ ის სადღაც მუშაობ, სადაც ვზივარ, სადაც შემიძლია ყავა გავიკეთო, ჩაი გავიკეთო. გამათბობელი თვიჯდეა ესე. და იმიტომაც ალბათ მაინც მომედი სამსახურში, გინდა ცოტა თავარ. სიცხე არ მაქვს, არ მცივა, მაგრამ ეს გამათბობელი ძალიან მსიამოვნებს, ესე ფეხებზე მიდევს და ამიტომ ასე მეგობრებო. მე ვფიქრობ, რომ წავიდე მაღაზიაში. პაუზა მაქვს 1 საათიანი და მე მგონი მოვასწრებ, გავიქცევი მაღაზიაში. ხაით რომ სამზარეულოს ფარდა მინდა ვუყიდო და წაბალ ვიყიდი ფარდას, თან უნდა ბანკში გავირბინო, ჩემი ბანკი იქვე არის ეგ მაღაზია და ამიტომ მასე გავაკეთე. გამოვედი სამსახურიდან, ძალიან ცივა. ახლა გავიქცევი ბანკში. თუდან მხედავთ. და ბანკიდან მაღაზიაში. მინდა რომ სამზარეულოს ფარდა ვნახო, როგორც გითხარით. ჩკარა ჩამში მაგაში ცივა, ძალიან ცივა. ნოემბერი იყო, ძალიან თბილი. აი, რომ გეუნებოდი. რომაზებია და რა კარგები და რა მხელებია. ალბათ ერთ წელიწადს მაინც ვიყიდი ისე მომწონს. და ღირს 50 ევრო, ძალიან საყვარელია. Thank you.
გამოვედი სამსახურიდან. ბნელა უკვე, როგორც ხედავთ, ცუდი ამინდია ძალიან. წავალ ახლა სასწრაფოდ პატარას გამოვიყავ სკოლიდან და სახლში შეგხვდები. არც ვიცი თუ კარგად ხედავთ, ძალიან ბნელა. ახლა ჩვენი სახლის ეზოს დავარტყი. კრუგი და ძალიან მიხარია, რადგან მუშები მოვიდნენ და დაიწყეს ჩვენი სახლის შემოღობა. ვერ წარმოგიდგენთ როგორ მიხარია. ჯერ ბერუსა ვერფს ვერ გაჩვენებთ, იმიტომ რომ მინდა რომ მერე გაჩვენოთ, მაგრამ აი რობე გვეღირსა. ახლა წავალ ბავშვს გამოვიყვან სასწრაფოდ. მოვედით სახლში. ძაღან მაღაზიაში ვიყავი, გაჩვენებთ რა ვიყიდე. ვიყიდე ესეთი სკამების დასადები, არისო ბეჟი, ბეჟი ფერი მინდოდა ან შავი. და ამიტომ ავიღე ეგეთი სერი, ჩემი გამჭირვალე სკამებზე მინდა რომ დავფინო და ესე უკან ბანტიკებს გავუკეთებ, რამენაირად უნდა მივაბა. არ ვიცი როგორ მივაბა, რადგან ახლა ვუყურებ, რომ აგი იქ საჯდომი რო აქვს. არ ვიცი, ნუ გაჩვენოთ მერე. ვიყიდე 4 ცალი, უმართლა ეს სამსახურში პატარა სამოვუპლინტერე გასაფერადებლები საახალწლო. მეთქი გააფერათოს და გვინდა რომ ესეთი გავაკეთოთ, კიდე ესეთი უზარმაზარი. აი ნახეთ. ნახოთ ერთად რას გავაკეთებთ. შემდეგ რა ვიყიდე მაღაზიაში? ფარდისთვის ვიყიდე, მაგრამ ფარდა არ ვერ ვნახე სამწუხაროდ. რა თუ დაჩო? ხო და ფარდა ვერ ვიპოვე, მარტო ფარდი დასაკიდია, ამიტომ ახლა ჯერ უბრალოდ დავკიდებ კარნიზს და ფარდას სხვა დროს ნახავ. ან ამშაბათკურას, ან იქითა შაბათკურას ვნახოთ. ასე მეგობრებო, ახლა დავამონტაჟებ ჩემს გუშინდელ ვლოგს, რომ ერთ საათში უნდა უკვე დავდოო ჩემს არხზე, ამიტომ სასწრაფოდ უნდა მორჩე ჩემი ვიდეოს მონტაჟი და შემდეგ უკვე სადილთ გავამზადებ. Let's go. აი ნახეთ როგორ დავფინე. და ასე აქ შევკარი. კი არ ჩანს ლამაზად, მაგრამ მე მგონი ნორმალურია. იმიტომ დავფინე, რადგან რომ გამჭირვალეა, ძალიან მალე იხაზება მეგობრებო და არ მინდა რომ მალე გაფუჭდეს. ამიტომ ასე იყოს. მე მგონი როცა უფრო სტუმარი მოვა, მაშინ დავფენ, რომ ჩოვლებრივ დაჭი. უყურეთ როგორ ჭურჭელს მირეცხავს ჩემი ბიჭი ცხოვრება. პირიქითა შოკოლადით რო აღმოთხრილი ჩემი ცხოვრება. Maman, il avait ça parce qu'il est tout seul. Ah oui, très bien. ჩვენს ახლა კარგად მივირთვით და დავჯექით გასაფერადებლად. საახალწლო. Il est bien. საახალწლო გასაფერადებლები გვაქვს. გავაფერადებთ და თან ის რო კაცუნა როგორ არის? გასნოაზეთ ეძახიან ჩვენთან. Ეჟი სა? Oui. Vas-y. Alors, და გვინდა რომ ესე ავაწყოთ უზარმაზარი, ნახეთ. ესე. ასე. Non. Segnu ესე მიხვდით, ხლა ესე. გავაკეთებთ, გავჭრით. Maman, c'est rouge. Rouge. Ça c'est orange ça. Rouge. აი ფეხები. C'est rouge. გვინდა რომ ესე გამოვჭრათ, შევღებოთ და მერე დავაკრათ რამე სქელ კარდონზე. რა საყვარელია, ხედავთ? რა ბრიანსი იდეა მომივიდა სამსახურში ვიჯექი და მეთქი რა გავაკეთოთ რამე საახალწლო საინტერესო და მე გადავწყვიტე რომ ამას გავაკეთებით. ხოდა დავჯექით, ვაფერადებთ. ნელ-ნელა დენისი უფრო წყნარდება. იმ მხრივ რომ ადრე არასდროს არ იჯდა და არაფერადებდა მაგალითად. ახლა უფრო ძის, აფერადებს. რა თქმა უნდა, ეს გრძელდება 10 წუთი მაქსიმუმ. Maman regarde, oh bye. C'est bien Denis. Ça c'est Et quand on dit over, ça veut dire des petits chiffres. Я вам чем-то сболу видеоში ძალიან ბერს ლაპარაკობ. აი ძალიან ბერს. თელ ჩემ ცხოვებას გიყვებით. Maman serpent.
ვაუ, მაგრამ კარგია. ვიდეოები მასე გრძელი გამოდის, რაც თქვენ გიყვართ. შეიძლება დღევანდელი ვიდეო არ იყოს ისეთი გრძელი. ვე. რადგან არა მაქვს ბევრი არაფერი გასაკეთებელი, ვზივართ პატარასთან ერთად. პატარ. ვაფერადებთ, ვხატავთ. პატარ. თან ისე გრიპი მაქვს, თუდა თავარ ერთ სული მაქვს გამოვიდე რა ამ ვირუსიდან. სახპო. სახპო. ვითომ და აფერადებს უყურე ხელებზე რა სუგავს, რეებს აკეთებს ერთ შეხედეთ. ჩვენი პატარა თევზუკაც იქ არის შიშარაა თევზი, როგორც კი მივალთ. უყურე უყურე რეებს აკეთებს. დაითხრი შვილო თვალე. როდესაც სამზარეულოში არა მაქვს არაფერი გასაკეთებელი, არც სადილი, არც დესერტი, არაფერი, მაქვს დრო, რომ როდესაც პატარას დავაწვენ, შემდეგ შევიდე და მივხედო ჩემს სახეს, მას მინიმალურად გავუკეთო, მაგალითად დატენიანება და ასე შემდეგ. ახლა გავუკეთებ კაი ჩაის, თაფლიან ჩაის, იმედია ხვალ უფრო კარგად ვიქნები. დავჯდები ახლა და მეუღლეც მოვა 1-15 წუთში. აი ეს ჩემი დეკორაცია, ძალიან მომწონს, ძალიან მიხარია რომ ვიყიდე. ნახეთ რა ლამაზი, ალბათ ვიჯდები და საათობით ვუყურებ როგორ ტრიალებს შიგნით ეს პატარა ბჭყვიალები. ტარამ ტან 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 ტარამ ტარამ ტან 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 ტარამ ტან ტარამ. მეგობრებო, დღეს აქ დავამთავრებ ჩემს ვიდეოს. ამიტომ დარჩით. ხვალე გაგიზარებ, ნუ თუ რა არის ყუჩი. ძალიან მაგარი რაღაცა. ხვალამდე.